Anticorupțiile biuros xamzganalist halamdeba baze candidatebis shesarchevis saconkurso komisiis pirveli sxtoma mtarobis administratsiashi premierma gaxsna. Sxtomaze komisiis tsevrema Kenchisqlis saputzvelze saconkurso komisiis tamzhdomare mtarobis administratsiis uprosi Revas Javalidze aerchies. Saconkurso komisiis shemadgelobashi aria mtarobis administratsiis uprosi aseve parlamentis adamis uplebade datsvis da yuridiuli komitetis tamzhdomareebi uznes sasamartlos tamzhdomaris muadgile generaluri prokuroris პირველი მოადგილე სახალხო დამცველის მოვალეობის შემსრულებელი და საერთაშორისო გამჭრელობა საქართველოს წარმომადგენელი. Ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელებს ანტიკორუფციული ბიუროს უფროსი, რომელიც კონკურსის წესით შეირჩევა. კონკურსის შედეგად შეირჩევა არანაკლებ ორი და არაუმეტეს ხუთი კანდიდატი. ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელ საქართველოს პრემიერი 6 წლის ვადი დანიშნავს. Მე შეგახსენებთ, რომ ევროკომისიის რეკომენდაციების საფუძველზე საქართველოს კანონმდებლობაში ცვლილებები განხორციელდა და შეიქმნა საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ანტიკორუფციული ბიურო, რომელიც საქმიანობას დამოუკიდებლად განახორციელებს და ანგარიშვალდებული იქნება საქართველოს პარლამენტისა და უწყებათაშორისი ანტიკორუფციული საბჭოს წინაშე. Კანონმდებლობით გათვალისწინებული არის, თუ რა ვადებში უნდა მოხდეს ბიუროს ხელმძღვანელის შერჩევა. Შესაბამისად, გასული წლის 30 დეკემბრის ბრძანებით საქართველოს პრემიერმა სახელობითი შემადგენლობა დაამტკიცა კომისიის, რომლის სხდომაც დღეს პირველად გაიმართა. Comisia am trecut imgela de miro când ați putut leba comisia. Stau judecăm are să ne acăușe rebit. Așa vedeți cum imgela ba comisia debuleba să ne acăușe rebit. Romeți cu bom de unul am trecut deba. Am debulebit așa ve cani să ați leba concretul. Să calificăciu mă tchone bi. Turas nu acum opelebi ne potențiuri candidate bi. Așa procedurile bi romiți dați cu tatu ne moxtes candidate bi șerceva.